Ջարբելის ხეობაში მოვარდნილმანი აღორმა ინერტული მასითა და შლამით ამოავსო რკინიგზის ლიანდაგების ქვეშ არსებული წყალგამტარი გვირაბი, რის გამოც წყალმა საფრთხე შეუქმნა ტერიტორიაზე არსებულ შენობა ნაგებობისა და სარკინიგზო ხაზს. დროებით შეფერხდა სახალხო მატარებლის მიმოსვლა. სახალხო მატარებელი შეჩერდა წუხერ. Magiz gardı arkonya şeferke baraferi çoğulabiliyor atı minnara uzgası müşahoba amovi da arkinigiz samsakuri sakzao samsakuri amovi da çöğeni Georgia manganizis teknik amokses da kalakiz hemzgonlevi baratkmam da bela niyakariya da ertoğlu müşahobit mengoni dres gavartını tavs kolapes da akdiyeba çoğulabili bir ritmi müşahobis. Movardin ilmatskalma saptıxı saçhorebel korpusat çeğukuna. Მოაწვა ამ ლიანდაგებს გადმოვიდა ბინისკენი ჩვენი ხალხი ქალებიან კაცებიან გამოვედით და იქ ქვები ჩავყარეთ რომ ის ხალი იქით გაგვეშვა მე აბა ბინას აწმობდა სულ უნდა მომსპარი იყო ბინა ისედაც ხალი შემოდის ბინაში და მომსპარია ბინა გვირაბზე გაწმენდითი სამუშაოები დაწყებულია მობილიზებულია სპეციალური ტექნიკა და მუშახელი საფარველი აქვს ზევი და ბეტონის ხელი საფარველი მაგ გაწყდება კომპრესორის საშუალებით რა თქმა უნდა იქიდან გაიჭრება ორ მო სადაც ხალია შეგუბებული ახლა გადავა გაიჭრება რა თქმა უნდა ტექნიკით ისე ექსკავატორით იქი და გადმონადენი წყალი ჩაეშვება აქ პატარა ჩამოეწყობა აუცილებლად 3-4000 რო გამოადგეს მომსახურებს და ჩაეშვება წყალი დროებით და მერე ქვევით გაიწმინდება ის არსებული გვირაბი რომელიც ამჟამად გაბედილია დიდი ხანია ის გაიწმინდება და ივლის წყალი ჩოლებლად აღარაფერი პრობლემა კირიმძას არ გაუხდება სამუშაოები ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგეობისა და არქიტექტურის სამსახურის მეთვალყურეობით მიმდინარეობდა მოხდება აი ძირითად არქზე ამ ხელის ადედებული ხელის მოშორება ამის შემდეგ დაიწყება გაწმენდითი სამუშაოები თვითონ არქის და დაუბრუნდება სამუშაო შესრულების არქის გაწმენდის შემდეგ არსებული ხელე თავის კალაპოტს შექმნილ ვითარებას ადგილზე გაეცნო მუნიციპალიტეტის გამგებელი გოგი ჩიკილაძე, რომელიც დილიდან შემთხვევის ადგილზე იმყოფებოდა და სამუშაოებს პირადად აკონტროლებდა. დიდი ატმოსფერული ნალექების შედეგად, რომელიც ამ ბოლო პერიოდში ინტენსიურად მოვიდა, ორღითა და ქვიშით ამოივსო არხის ხელი და შესაბამისად შექმნა გარკვეული სირთულეები. მიღებული იქნა გადაწყვეტილება შექმნილი მდგომარეობიდან გამომდინარე, გამგეობამ გამოყო შესაბამისი თანხა, შესაბამის მეწარმესთან გავაფორმეთ ხელშეკრულება, როგორც გადაუდებელი აუცილებლობიდან გამომდინარე, გარკვეული თანამშრომლობა არის გაერთიანებული წყლის მომარაგების კომპანიიდან, ტექნიკით დახმარებას გვიწევს ჯორჯიან მარგანეძის სამთო-გამომდინარებელი კომბინატის ხელმძღვანელობა და ვცდილობთ ერთობლივი ძალებით ეს პრობლემა ერთხელა სამუდამოდ მოაგვაროთ. სამუშაოები როგორც ხედავთ, არის სასტრაფო განსახორციელებელი, რათა შესაძლებელია თოვლის ინტენსიური ნობის შედეგად წყლის მასამ კიდევ უფრო მოიმატოს და საფრთხე კიდევ უფრო გაიზარდოს და ამიტომ მაქსიმალურად ყველა სამსახურები, გამგეობის შესაბამისი სამსახურები, ყველა მობილიზებულები არიან და დაიწყო მუშაობა იმასთან დაკავშირებით, რომ როგორღაც ეს პრობლემა ერთხელ და სამუდამოდ მოაგვაროთ. სამუშაობის ძირითადი ნაწილი დღის ბოლომდე დასრულდება. მომავალში კი გვირაბის სრული რეაბილიტაცია მოხდება. მიმდინარე სამუშაოებისთვის ადგილობრივი ბიუჯეტიდან 5000 ლარი გამოიყო.